Eterchia Purieri, Tormețadze, Ahalambeb, Stamar, Urușadze, Gagatsort. Sakartvelos prezidenti tavisi ქმედებებით მიზან მიმართულად უქმნის დაბრკოლებას ეროვნული ბანკის ჯეროვან საქმიანობას, ქართული ცნობის პოლიტსაბჭო განცხადებას ავრცელებს. Ტექსტში ნათქვამია, რომ დღემდე ეროვნულ ბანკში ვაკანტურია საბჭოს არის ორი პოზიცია, ხოლო 2 მარტიდან ვაკანტურია ეროვნული ბანკის პრეზიდენტის თანამდებობაც. პრეზიდენტმა დაადასტურა მზაობა ეროვნული ბანკის საბჭოს ერთ-ერთ წევრად ვაჩა ხუციშვილის კანდიდატურა წარმოედგინა. საბჭოს შემადგენლობის სულ მცირე ერთი წევრის შესვების შემდეგ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის დანიშნვაც გახდებოდა შესაძლებელი. Consultațiile au fost gajgada concretul tarigabis teberoli, rvamart, ide shuatumca, prezent, ma, ole, șenahme, buli, vada, darguia, tamase, rodului, banki, sapio, se robis candidati, parlamentistul, zdrende, arts, arudgenia. Irtirti, șenahme, bisanahme, salom, zdrobișuli, parlament, vașa, huțișuli, candidatura, arudgenia, imșent, hoși, tu, sakartvelos, parlamenti, prezident, smir, sakartvelos, ironului, banki, șenahme, organul, anuze, da, de buvetos, ardat, zleuda. Parlamentul, șenahme, vada, sula, tumca, samcu, harot, salom, zdrobișuma, piroba, amșent, hoși, zdarguia. Arcevii საკითხზე prezidentul ბოლო კომუნიკაცია გუშინ შედგა, თუმცა Salome Zurabishvilმა განაცხადა, რომ წლის ბოლომდე ის პარლამენტს არცერთ კანდიდატურას არ წარუდგენს. Ასეთ პირობებში პარლამენტს მოუწევს ვეტოს დაძლება და საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ ორგანულ კანონში შეზეთანი ცვლილებების საბოლოოდ მიღება. Პროცედურას პარლამენტი მომდევნო სასესიო კვირაში დაასრულებს, ნათქვამია განცხადებაში. Დეტალებს უკვე შოთა ფალავანდიშვილი გუყვება, ის კურიერის ეთერს უერთდება, გისმენთ შოთა. Საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ ორგანულ კანონში ვეტოს დაძლევასთან დაკავშირებით მიღებულ გადაწყვეტილებას კრიტიკულად აფასებს ოპოზიცია. Ქართული ოცნების ოპონენტები ამბობენ, რომ ეს არის მართველი გუნდის მხრიდან კიდევ ერთი ინსტიტუტის დამორჩილების მცდელობა და შანტაჟი პრეზიდენტის მისამართით. ოპოზიციის წარმომადგენლების თქმით, ინსტიტუციური თვალსაზრისით არანაირი ხარვეზი არ იქმნება, როდესაც ამ დრომდე არის ვაკანტური ეროვნული ბანკის პრეზიდენტის თანამდებობა. Cartulul ოცნება მიზან მიმართულად იქცევა ასე. Ეს არის ყურადღების გადატანის კამპანია. ცრუხმაურის კამპანია, რომ თითქოს ახლა რაღაცა ხდება, ლაშა ხუციშვილი იქნება თუ არა ეროვნულ საბჭოში, ამით არაფერი არ შეიცვლება. Პირდაპირ გეუბნებით, ეს არის ცრუხმაური, რომ ყურადღება მიიპოვოს და ჩვენ არ ვილაპარაკოთ იმ კატასტროფაზე, რაც ხდება ევროპული კურსის ინტეგრაციის მიმართულებით, იმ მავნებლობებზე, რასაც ქართული ოცნება ჩადის რუსეთთან დაკავშირებით. Ქართული ოცნება მაგერ ორი დღის წინ რო განცხადება გააკეთა პრეზიდენტის ინსტიტუტის დაცვასთან თუ ხელშეუხებლობასთან დაკავშირებით მათი მხრიდან, ეს არის სრული აბსურდი. Imitom Romager Camudienda, pirdapir, ise uteven, prezidentis, da, mis discrețul, preamusilebas, cartul sunt gazrahule, hola da mogi de vel institutis, rogorcean sparteului, verticalis, gazrahule, chiar au pe cahorcele bule, cartul vreo ce e băiat cu se eronului banchi, e ta de tipul, dar ce nili, sacarul de vodonezi, da, sul de da mogi de vel, rogorcean, sager, pirdapir, șetahme bisum ce de loba comunit, concretul candidat, prezidentis, misamart. Deci, mi-aș nișna, sunt mis upleamusilebas, pictiuri, real. Ეროვნული ბანკის პრეზიდენტის წარდგენის ნაწილში. Მიზან მიმართული მცდელობა ხელი შეუშალოთ სახელმწიფო ინსტიტუტების გამართულ საქმიანობას, ასეთია მართველი გუნდის შეფასება პრეზიდენტის გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ პრეზიდენტმა რამდენჯერმე დაარღვია მიცემული პირობა და ამ დრომდე არ ახავს ბანკს პრეზიდენტი. გარდა ამისა, თვეების განმავლობაში საქართველოს პრეზიდენტი მათი თქმით ხელს უშლიდა როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროს გამართულ საქმიანობას, ისე ვიდრე არ მოხერხდა ცვლილებების შეტანა ცენტრალურ კომისიასთან დაკავშირებით, მან აგრეთვე არ დაასახელა კანდიდატი ცესკოს თავმჯდომარეობის პოსტზე. მართველ გუნდში ამბობენ, რომ ეს არის გარკვეული ლოგიკური ჯაჭვი, რომელიც სავარაუდოდ მათი აზრით მიზნად ისახავს ქვეყანაში ვითარების დაძაბვის მცდელობას და მოლოდინს, რომ ამ დაძაბულობის შედეგად რაიმე შეიცვლება. შესაბამისად, მართველი გუნდის წარმომადგენლები განმარტავენ, რომ ისინი თავს ვალდებულად თვლიან ინსტიტუციურად გამართული მართველობისთვის დაიძლიოს ვეტო, რომელიც იქნა დადებული პრეზიდენტის მხრიდან. Არსებობს კიდევ სხვა წინაღობები. წინაღობები, რომელიც უკავშირდება პრეზიდენტის მხრიდან არჩეულ ტაქტიკას თუ არ ვიცი სტრატეგიას, რა დავარქვა ამას, როდესაც მას აქვს აშკარად მცდელობა, რომ რაღაცა ფორმით მისი გადაწყვეტილებები ისეთი იყოს, რომ მოაწონოს ეს გადაწყვეტილებები ოპოზიციას. Ai მხოლოდ ამ კრიტერიუმით, როდესაც ხელმძღვანელობს პრეზიდენტი, ასე დროს რასაკვირველია ძალიან ძნელი ხდება მათ შორის ისეთი რისკების დაზღვევა, რომელიც სახელმწიფო აპარატის გამართულ ფუნქციონირებას შეიძლება
emukrebudis. Khelonurat paktia ikmneba chixebi da shesavamisat am chixebs chirdeba dazleva. Is imistvis rom sakhmtsipo funktsionirebdes gamartulas. Emde arqavs Ernul Banks tavzdomar prezidenti. Mashi rodisats irgule amdeni gamotsoeva. Amito miqoro chven shevumshavt kanon proekti, romets uzmnoqobda prezidentis anu movalobs shemsrulobis danishnas ra. Cagua cerebina, uitraro, ai șef tahte tot, unde ți-ar mai odihni, te-ai împărit, zgam, ger, te-ai văzut și vei lua de budit, mere, marci, ivnisi, e haoru sau, nu tot, hristă, ți-ar armutkim. Rag, toa, că te-ai sam, scalut, un salume, ce-mi ți-ți gau gibari. Motiviraris, eseți, vermi, hudertă, derti, sari, srom, tu, e haragat, gonorul, lima se visau retrom, zic, elo deba, romac, dai zabos tema, aerios. Tu argind am ușa obadă că te-ai adicat, sunt harte, e vinul meu, e gazal leps, dar tu har, e tirnit, pati vieți, am cueganas, am cueganis suverenități, am cueganis instituții, si se vorbește, ce un vițat, președinte Mokcons, ar Mokcons, ce un hoala persoană, e tip troșe, e vinar ciunot, președinte institut. Საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ ორგანულ კანონში შესატანცულებებზე ვეტოს დაძლევა სავარაუდოდ პარლამენტი მომდევნო სასესიო კვირას მოახერხებს, ამის შემდეგ შესაძლებელი გახდება ეროვნული ბანკის საბჭოში უკვე ვაკანტური ადგილების შევსება. მადლობა კურიერის ეთერში შოთა ფალავანდიშვილი იყო. Ministrul Amșnolebs Național Urmozroba Sandlima Habeșulis Ganshadeba Rom, Helisuplebis Damarskabis Gasarabim, Hol Național Urmozroba Saksukaram Denimetria Politicul Șepasabebis Tema. Opoziția Snațelii Național Urmozroba Sangartia Nebasna Ampormit, Hanamșnolebas Categoriul Adgamorizhaus. Maciori Saris Levo, Partei Spolița Pčuatshadebsom, Alternativul Mizidulobis Centri Șepnaze Mușaups, Tuncak Național Urmozroba Verikneba. Sua poziția cu opoziția Smeorenacis. Martul Gunčiki Habeșulis Șetauzebas Partei Bishantaja Dapasabenum. Sobașii trunearom, zgavsi gans xadebebi, pirol rikshi, Național Urmozroobistvis aris damazianebeli, mati o ganmartabit Habeishulis da mis tanamozreebs khelisuplebis damarskhebis aranaeri resursi ar akht. Rogoria poziciebi, amas ukve Kheti Zantaraya upro detalurad gotqos, Kheti etershi khar. Pirol rikshi getqvit tu ra shepaseba moqva Lelos ert-erti lideris Badri Japaridzis ganxadebas tavat Național Urmozroobis mkhridan am partiashi pozitsia aris utsvleli da kvao miachniat rom storet Național Urmozroobashi aris gasaghebi romelits opozitsias moutans archevnebshi gamarjvebas tumtsa ase ar fikroben rogorts uke aghnishnet sva partiebshi Național Urmozroobashi ambome rom vints aset pozitsiaze aris is aris orientirebuli mkholod imaze ra Orietas odzda odhitli sarcevnebshi gadalakhos sarcevno barieris minimumi 5%-iani barieri da ar aris gamarjvebisken mimartule. Nacional Mozdraoba aris mtavari opozitsiuli partia, mtavari zala Bidzina Ivanishvilis da khartvelosnebis dasamartsqebla, shesabamisat amarchevnebze chveni amotsana ikneba rusi oligarkhis damartsqeba, kholo ai am partiebis amotsana rogorc chans ikneba 5%-is gadalakhva. Tumsa chven mivesalmebit mat am initsiativasats ki batono მხარს დაუჭერთ და კარგი იქნება თუ გადალახავენ ამ ბარიერს, იმიტომ რომ ჩვენ მზად ვართ კოალიციური მთავრობისთვის, ეს არის ხალხის დაკვეთა და ჩვენ აუცილებლად ვითანამშრომლობთ ყველა პროდასავლურ პარტიასთან. ბადრი ჯაფარიძის ოპოზიციის სხვა წარმომადგენლების განცხადებას, რომ სურვილი აქვთ შექმნან მესამე პოლუსი ცენტრი, მაგრამ არ დაგვავიწყდეს თავარი, გავასურვოთ ფოკუსი, რომ ერთმანეთის კინკლაუბა მისი არ გაგვიტაცოს ამ პოლუსების შექმნის დროს. Dacă cartul uitați, dacă vă uitați, რომ ქვეყანა არის საფრთხის წინაშე. Tu, როგორც გძელდება აქამდე, რომ მთავარი საკითხი იქნება, მელიამ რა უთხრა ხაბეიშვილს და ხაბეიშვილმა რა უთხრა მელიას და ამაზე დაიხარჯება ოპოზიციის ზოგიერთი წარმომადგენელი, ვერასდროს საერთო ენას ვერ გამოვა. Ჩვენ არ უნდა შევკრებთ ოდინები განცდების საზოგადოებას, რომ ახლა რაღაცა მიზიდულობის ცენტრები შეიქმნება, ერთი მიზიდულობის ცენტრი შეიქმნება და აი ამ მიზიდულობის ცენტრის ირგვლივ ეგრეთ წოდებულს არ ვიცი რას ნიშნავს ეს, მაგრამ რასაც არ უნდა ნიშნავდეს, კონსოლიდაცია მოხდება ყველა ოპოზიციურ პარტიას, ეს ვერ მოხდება და ამის გამოცდილება ხამ პოლიტიკურ პარტიებს აქვს. Arăzdros, amas arcona concretul, ședegi, roca amasim, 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 roca teoriulat ganhilua, consolidarea centrebis, da, se șemne, da, se șemne. Cu ala, Mihedo, Jobie, Gertavis, am obțeles.
Martul partiașii ați scădă pe rom să zogătoiba s-o poziția mra configurația țarunda șestava s-o sarcea nebistuis și ședec ze orientere boli. Veric neba, da, să zogătoiba arceam nebis dros opoziția zgascem spasuh srocurți național rumodzraubă stanertobi să se ve mizgareșeți. Este măsurat în elii, corum, mi-o credevat, este mama galigan, schade biserom, ca să rebitit costa naționalul Mozrau Bașia. Am spune privirom, huela, pozitivul, targa moe, ma urebuda, opoziție, sunt hridani, mi-o rom, cargat hudebian, cargat hudebian, rom, realul, naționalul Mozrau Baș, aux, imdenat da ziane bulida, manchieri reputația rom, am asce uzlia, talent, tamaziane beli, factorii roli, tamașus, nebismier, schua politicul partii asta nu merte bașia. Vinski și aizleba apelire bulaticțes naționalul Mozrau Bastan mi martebași. Vreau să spun ce îmi scabes. Vreau să mă sos. Habe are tauri opoziție în partii și lideri. Mă zbouță, zgaertia neba. Mi se rog troica. Ce îmi scabes ta. Da, ierta ce se uită în mere, o ți-o zdau tăși. Scoa, abă țal că geaparițe mi-au undat, se capadă geaparițe. Reagam o să le bag, Ara politicuri sa, crona mea e șecne, sara, vino s-o ergada la haos, paries. Am tomaz mouzers. Ce-mi schabesta tanam somblova? Habesta tanam som, nici n-au soc, o larni, are ane sen radicale vii. Deci am emesmis, vadri geaparici, sau ce muda, gaia mi gino sunda. Ver gaia mi gino, sada ce eti telies periodi, sabota suceti, ca tu parlament. Sada ce legitimul ati cu arceul ida, imis rakuia, nacebis dacuze da diod, eha armocons, te eha mi gino vii, șenu e tanam somluda, tau izdroze, nacebul mod robastan, batoni să rakuia, hazarace, eha armocons, e greargamo, ca tu mă sas godom, icis, vin, vin, vinaris. Arceune bamde orietas odzdaut hatzlamde aris tarcenili celizatze meti de opozițiuri partia bi ahla gaertiene baze meta du proima ze picroben rom tamul kite blad mosijon zalebi arceune bșitumca gaertiene bis da ertobisurulia psa național urmozraoba stumca rogorcuca githarit lelo apirepsrom șeknas mesame mizidulobis zala egrec odebuli sadat național urmozraobis monet Leoba Gamoirit Scheba. Madloba shepasebebit parlamentidan Keti Zantaraie saubrobda. Guenobamde gagzelda Batumis policiis mtavar samrtvoloshi gamokitqvebi arasul zonebze savaraudo zaldobis sakmeze. Policias chvenebebi mises im upleba damtsvolebma roblemats faktebi gaasajeroes. Saubaria 8-dan 17 tsqamde asakis gogonebze romalta mimart savaraudo seksualuri zaldoba khortsildeboda. Arasamtarobo organizatsiebis informatsiit sakmeshi figurirebs minimum 12 mozalde romlebi zaldobis faktebs igebnen da ertmanets dakhurul chatshi uzviarebnen. Sakmis akhali detalebit Vasha Veliadze guertdeba Batumidan Vasha gismet. Iar tamar, da, ahlobit, ati saati grzeldeboda organizacija, șezgudul, șezazleblobis, konekalta, alianses, hemzvanelis, gamok, ithuacharis, tower, sammartveloši, teia eremașvili, sakmis, sensitiv urobidan, da, gamodziebis, interesebis, katualistinebis, detalebze saubrisgan, tausik, avemstumca, atshadepsrum, gamodziebis, miac, oda, mishelthartz, arsebuli, is octașvidi, video masala, romelzec, kushin, iho saubari, a sebe sakmis, irgulu, gacno, hoela detali, teia eremașvili, stkmit, gamodziebis, titeul detal, Acceuda, uradrebasta, amahuilebda, uradrebasta, teul detalze, misit kmit, gamodzieba, sakmaud, magali, standardit, dait, ho, sakmeheba, smene da hoite bultak, aușirši, arasrul slovne, de savaraudo, sexualuri, zaladobis, pact, romelsat, savaraudo, modzaladebi, mobiluri, telefoniti, rebnenda, șemde, gertmanec, șida, chate, bisașu, alebit, uziarebne. Gamodzieba, smivat, odesrul informație, rați, o chem scheltar se buli, savaraudo, danașa ulișe saheb, dacă e tocmai din Europa, dar am din mesaj, smad zalian, detalura, da, gulda smiti, o anișnul sa, cura drebiscoe, și anu, zalian, da, interes, tenere, ura, da, anu, nișnul, ai nișnul, a sa se vede, hola, detal, sta, zalian, anu, magali standard, it, da, it's horea, ura, gamodzieba, am Arăti instanția cea e toată cu atâta martă, dar am să o organoe bis. Ați conda, masale bim, mi-ați dat o lapere. Gaurcelebuli informații, savaraudo, sexualuri, zaladoba, Batumshi, Kutaisi, da, Tbilisi, hteboda, čueni informații, aghnișnului organizației, ertertma, activistma, procuratura, sukve, Tbilisi, mimarta. Madloba, Vasha Veliadze, iz Batumidan saubrobda.
Opel Solism Pradobaši Braldebul, mama Kats Brals Randeni Mesačic, Auganeben, Nikola Čašilma, Opel Solidžer, Tokit Gaguda, Šemdeg Mankan, Sabargul Šimota, Sadahev, Šigadagdo. Kam dzeba Ođahis Eurizkan za Kulalobis Muhlitvim Dinareops. Savara od Dresu im Šelepsa, Samartlo Ahuet iz Honis Jebasic. Brali sa Adgena, Tresi Gegmeba, Tomce sa Adgerov, Tucne Viaris, Brali vul spozi asta de Košilept, Germi, Brali sa Adgena, Sunea Daulu, Tata, Shemdeg, Shetafte. Cuani informații, Tman, dacă au bishemdeg, Malevi, Ahiara, Ganzrah, Koloba, Opili, Mauglis. Ce mi-a nătit lobby? Arna, de cam pit vașa, dar regula, da, da, ce scoem, de dalepscan, sau pescan, tașei, da, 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 Arsuara Rusetii, ca hoge, se zis, dangreba ze pasuhe zgebeli, am kitroze Washington, Georgirovi, dama Georgirovi, pasuhe zgebeli. Am șes, Afganz, ha debar, unul ușiș, bisapčo, speaker, ma John Kirby, gage, atunci am manandet, hetr safčit, ques, rom sada zorom, on se mai bit kashali, ruset magana. Mizeze saubars, nadreva, de vinces, britanetis premierit. Ucrainis premier ministri, zganz, ha debit, kim taroba, halic, kalsa, denis, pšene, lobis, ormuc milion dolar za mezgamokos. Ucrainis sam hreči. Ocupirea teritoriilor uzurmazari Kashkhali Gushin gamtenisas ganadgurda datborilia araerti dasakhleba amdromde gzeldeba khalkhis evakuatsia tsqlis garashia darchenili qirimis mosakhleoba aseve Zaporozhyes atomobili sadguri vitareba sul upro da upro mzimdeba David Sagarelia kurieri studiida pirdapir eterchi David bolutsnobebs voldebit chengan უკანასკნელი 24 საათის განმავლობაში დაიტბორა 1852 საცხოვრებელი სახლი. რისკის ზონიდან ევაკუირებულია 1457 ადამიანი. ადგილობრივების გადაყვანა უსაფრთხო დასახლებებში ამ წუთებშიც მიმდინარეობს. პროცესში ჩართულია პოლიცია, ჯარი, სამაშველო სამსახური. ოფიციალური კიევის ინფორმაციით, წყალდიდობის შედეგად არავინ დაღუპულა, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ამ დროისთვის 7 ადამიანი უგზო-უკლოდ დაკარგულად ითვლება. Amis განმავლობაში კრიტიკული სიტუაცია არ დაგვიფიქსირებია. დატბორვის ინტენსივობა შედარებით შემცირებულია. Თუმცა ჰესის მნიშვნელოვანი დაზიანების გამო ხელოვნურად შექმნილი სტიქია კიდევ რამდენიმე დღის განმავლობაში შემოგვიტევს. Როგორც მოსალოდნელია, წყლის დონე კიდევ 1 მეტრით მოიმატებს. Hesis apetkebashi Rusati da Ukraina ertmanets adanashaoleben, tumtsa okupant kveqanas samis damadasturebulat mtkitsebulebebi jerjerobit ar tsarudgenia. Moskovis mamkhilebeli araerti dokumenti moipoves ukrainalma jurnalistebma, magalitad Khersonis de facto martvelebis gadatsqotileba mosakhleobis evakuatsiastan dakavshirebit, romelits Kashkhlis dazianebamde 2 dghit adre gamoitsa. Aseve Rusetis tsentraluri khelisuflebis dadgenileba omis periodshi dazianebul strategiul obyektebze, sagamozhebo samushaoebis akrdzalovastan dakavshirebit, romelits ძალაში 2028 წლამდე და რომელიც კატასტროფამდე 10 დღით ადრე შევიდა ძალაში. Rusii teroristebis mier, Kakhovkas hidroelektrosadgurze shekhmnili katastrofa ver sheacherebs ukrainelebs. Madloba chvens titoul mashvels, samkhedros, romlebits akhla Rusetis teroristuli tavdasxmis shedegad datboril mosakhleobas ekhmarebian. Is fakti rom Rusetma ganzrakh gaanadgura Kakhovkas tqalsatsavi, romelits gansakutrebit mnishnelovania Qirimis tsqlit momaragebistvis, miutitebs imaze rom rusma okupantebma ukve gaatsnobires rom Qirimidan mouzevt gakceva. Ucrainii s-ar trebui udidesi hidroelektrosadguri, romelits 18 miliardamde kubur metr tsqals aqavebda Gushins inasari informatsii tapetkebis shedegad dazianda. Movardnilma tsqalma 80-amde dasakhleba datbora. Konkretulad ra zianzia saubari jerjerobit utsnobia, spetsialistebis pirveladi daskna daakhloebit 48 saatshi gaxteba tsnobili. Madloba, es iqo David Sagareli is kurieri studiidan saubrobda. Hidroelektrosadguris dangrevaze pirveli komentari gaaketa Shertebuli Shtatebis prezidentma. Dasmuli shekitqvis sapasuho Jo Baideni ambobs, rom Shertebuli Shtatebi Ukrainas daekhmareba da marto ar datoves. Kakhovkas Kashkhlis sapetkeba gaxda gaeros ushishroebis sabchos khdomis shekrebis mizezi. Motkhonit sabchos Ukrainisa da Rusetis aromadgenebma mimartes. Momkhtarshi orive mkhare ertmanets adanashaulebs. Sergei Kisilitsam hesi sapetkebas terroristuli akti utsoda Kievis diversiaze gamakhula quradgeba Vasili Nebeznia.
This is a terrorist act against Ukrainian. Ეს არის ტერორისტული აქტი უკრაინის კრიტიკული ინფრასტრუქტურის წინააღმდეგ, რომლის მიზანია რაც შეიძლება მეტი სამოქალაქო მსხვერპლისა და განადგურების გამოწვევა. გადამწვარი მიწის ან ამ შემთხვევაში დატბორილი მიწის ტაქტიკის გამოყენებით რუსმა ოკუპანტებმა ფაქტობრივად აღიარეს, რომ ოკუპირებული ტერიტორია მათ არ ეკუთვნით და ამ მიწებს ვერ იკავებენ. რუსეთი წელიწადზე მეტი აკონტროლებს კაშხალს და მთელ კახოვკას ჰესს. ფიზიკურად შეუძლებელია მისი როგორმე აფეთქება გარედან დაბომბვით. Ის დანაღმული იყო და რუსმა ოკუპანტებმა ააფეთქეს. კიევის მიერ განხორციელებულ დივერსიას ორი აშკარა მიზანი აქვს. პირველი არის მაქსიმალური ყურადღების მიპყრობა, რათა შეიქმნას ხელსაყრელი შესაძლებლობები მისი ქვედანაყოფების გადაჯგუფებისთვის, რათა გააგრძელოს საზოგადოდ გავრცელებული კონტრშეტევა, რომელშიც აშკარად ჩაძირულია და დასახულ მიზნებს ვერ აღწევს. მეორე მიზანია მაქსიმალური ჰუმანიტარული ზიანის მიყენება უზარმაზარი ტერიტორიების მოსახლეობაზე, რაც გარდაუვალია წყლისა და ენერგეტიკული ინფრასტრუქტურის ძირითადი ობიექტის განადგურების შედეგად. 2022 წლის ოქტომბრის ბოლოს ჩვენ გავავრცელეთ გაეროს უშიშროების საბჭოს ოფიციალური დოკუმენტი, შეტყობინება კიევის რეჟიმის მუდმივი გეგმების შესახებ, რომ გაენადგურებინათ კახოვკას ხესი. სამწუხაროა, რომ ჩვენი მოწოდებები გენერალური მდივნისადმი გაეკეთებინა ყველაფერი, რათა ეს შემზარავი დანაშაული აღეკვეთა სათანადოდ არ იქნა გათვალისწინებული. Სად არის საქართველოს ევროკავშირის 12 რეკომენდაციის შესრულების გზაზე? მართველი გუნდი თვლის, რომ პრაქტიკულად ყველა პუნქტი ან უკვე შესრულებულია, ან უახლოეს პერიოდში შესრულდება, შესაბამისად საქართველომ კანდიდატის სტატუსი დაკონების გარეშე უნდა მიიღოს. ოპოზიციის ნაწილი მედოვნებს, რომ ზოგადი პოლიტიკური ფონიდან გამომდინარე ქვეყანა სტატუსის გარეშე არ დარჩება, თუმცა რეკომენდაციის პუნქტების ნაწილი შესრულებული ამ დრომდე არ არის. დასკვნას რამდენად გაითვალისწინა საქართველომ ორგვერდიანი დოკუმენტი კაფეოდ გაწერილი გზავნილებით ევროკომისია სავარაუდოდ ოქტომბერში გამოაქვეყნებს. ამ პუნქტზე მუშაობა დასრულებულია დიდწილად. ქართლოსნებას აქვს რაღაც მოხდება ტექნიკურად გასაკეთებელი, მაგრამ სავარაუდოდ ოქტომბერში ჩვენ მივადის, რომ რამდენიმე პუნქტი არ იქნება შესრულებული, ანუ არ იქნება სასამართლო რეფორმა ჩატარებული, არ იქნება დეოგრაციაცია მიღწეული და მცხადია პოზიცია დარჩება და შეიძლება უფრო გაღმავდეს კიდეც. იმედი გვაქვს, რომ ზოგადი პოლიტიკური კონტექსტის გათვალისწინებით ევროკავშირი მაინც ამ კანდიდატის სტატუსს მოგვანიჭებს. ჩვენმა პოლიტიკურმა გუნდმა გააკეთა ყველაფერი იმისთვის, რომ საქართველოს შესრულებული ქონდეს ევრო რეკომენდაციები და არ დარჩეს არავითარი საფუძველი იმისთვის, რომ ქვეყანას უარი ეთქვას ან გადავადდეს ჩვენთვის კანდიდატის სტატუსის მონიჭება. რადგან ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, ჩვენი მოლოდინი, ჩვენი მიმართვა ევროპელი კოლეგების მიმართ არის ერთადერთი საქართველოს დაყოვნების და გადავადების გარეშე უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი. საქართველოს პრემიერ-მინისტრის 9 ივნის გერმანიაში დაგეგმილი ვიზიტი, ორ ქვეყანას შორის არსებული პარტნიორული ურთიერთობები და ბერლინის მხარდაჭერა საქართველოს ევროპული მომავლის მიმართ. ეს ის მთავარი საკითხებია, რადგან საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა გერმანიის ბუნდესტაგის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარესთან ისაუბრა. ილია დარჩიაშვილმა და მიხაილ როთმა ყურადღება გაამახვილეს საქართველოს მიერ ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულების პროცესსაც. გამოითქვა იმედი, რომ წლის ბოლოს საქართველო კანდიდატის სტატუსს მიიღებს. 10 ივნისიდან უნივერსიტეტის ქუჩის რეაბილიტაცია იწყება. გზის სარეაბილიტაციო სამუშაოები დედაქალაქის მერმა თბილისის ფარობის ხდომაზე დაანონსა. კახაკალაძის განცხადებით, პირველ რიგში გამოიცვლება მიწის ქვეშა კომუნიკაციები, რომლებიც კრიტიკას ვერ უძლებს. დამონტაჟდება ახალი გარეგანათების ბოძები, ტერიტორიაზე მოეწყობა გამწვანება. რეაბილიტაციის ფარგლებში უნივერსიტეტის ქუჩას სრულად არ ჩაიკეტება. ავტომობილებისთვის გადაადგილება სავალი გზის ერთ მხარეს იქნება შესაძლებელი. იწყებთ უნივერსიტეტის ქუჩის სარეაბილიტაციო სამუშაოებს, აღნიშნული სამუშაოები 10 ივნისიდან დაიწყება. ძალიან ძიმე მდგომარეობაა აღნიშნულ ქუჩაზე, რომელიც საკმაოდ დატვირთულია. ძალიან ბევრი ავტომობილი გადაადგილდება დღის განმავლობაში და რა თქმა უნდა აღნიშნული ქუჩა საჭიროებს რეაბილიტაციას. Ну, პირველ რიგში რა თქმა უნდა მიწისქვეშა კომუნიკაციები, რომელიც კრიტიკას ვერ უძლებს და უმძიმეს მდგომარეობაშია, საჭიროებს განახლებას, საჭიროებს მოწესრიგებას და რა თქმა უნდა პირველ რიგში ვიწყებთ ამ სამუშაოებით. მოეწყობა ტროტუარები, გარეგანათების ქსელი, ელექტროგადამცემი ხაზები, რომელიც ჰაერში არის გადაჭიმული, ყველაფერი მიწის ქვემოთ იქნება ჩატანილი, ახალი ლედსანათები და თავისი განათების ბოძები დამონტაჟდება. ტერიტორიაზე ასევე გამწვანების სამუშაოები ჩატარდება და ინფრასტრუქტურა ყველანაირად ადაპტირებული იქნება შიშუმო პირთათვის. სამხლები დისკომფორტი ყოველთვის
აქვს ასეთი ინფრასტრუქტურულ პროექტებს, მაგრამ მინდა დედაქალაქის მოსახლეობამ იცოდეს, რომ ყველა პროექტი სადაც შევდივართ რეაბილიტაციით, კეთდება ფუნდამენტურად და გვინდა რომ ათეულ წლებს გაუძლოს აღნიშნულმა პროექტებმა. Mauri Daitsko, Zurgati Sakrebulos, Hdom, Amgera Dumbrali, Sobasada, opoziția Șori, Sitko, Erida, Prisperba, Național, Rumod, Zrobis, Mirda, Kanebul, Sakit, Hapsmokwa. Opoziția Norma, deputate, Malai, Turșit, Kalmu, Maragabis, probleme, Zei, Sau, Presa, Savetan, Schabes, Rom, Heli, Supreba, Malavs, Rom, Kavak, Shigan, Horcele, Buli, Infrastructurul, Proiecte, Abi, Europa, Ceris, Dapine, Sebuli. Nans, Habebebs, Protesti, Mohua, Kartul, Jotsna, Bisim, Hrigan, Dokut, Zurgali, Sobasit, Kres, Kavak, Shigan, Prolia, Sa, Informație, Banere, Abi, Europa, Ceris, Mir, Proiecte, Abi, Dapine, Sebasan, Dako, Șireb. Dapine, Sebasan, Dako, Șireb. Dapine, Sebasan, Sovam da star bazi datovas cu maza 600 magamut schata. Putemeti dris ganmaulobashi lai turis municipalitet scali armie codeba. Khalki aris garak, khalki aris gausardis mdgomareobashi da. Tven 10 tsutis ganmaulobashi ver isme chems ase rotkva gatskhadebas. Leki davzandebi magram es problema dikneba. Adamianebis problemebis mosmena aris kventvis problema. Ეს კითხვა შეიძლება იყოს ლეგიტიმური, მაგრამ კითხვის დასმა და მასზე პასუხის მიცემა არის რეგლამენტირებული, ანუ რეგლამენტის ჩარჩოებში უნდა მოხდეს. Magram, მათ ეს არ აინტერესებდათ, რა თქმა უნდა, მათ უბრალოდ აინტერესებდათ ეხლა ამ ეტაპზე, აინტერესებდათ რაღაცნაირად ჩაეშალათ სხდომა. Რაც მოძრაობის დღის რეჟიმით ჩვენ ვერ ვიმუშავებთ, იგინი ვერ შემოგთავაზებენ ჩვენ დღის წესრიგს, მოქმედი წესის შესაბამისად გაფრთხილებული იქნა ორჯერ, მერე შესთავაზენ, რომ დაეტოვებინა სხდომის დარბაზი, არ დატოვეს საკრებულოს თავმჯდომარე იძულებული გახდა გამოეცხადებინა შესვენება. Vicepremierul Levan Davidashvilma და თურქმენეთის ვაჭრობისა და საგარეო ეკონომიკურ ურთიერთობათა ministrმა ხელი მოაწერეს საქართველოსა და თურქმენეთს შორის რიგით მეოთხე მთავრობათა შორის ეკონომიკური კომისიის ხდომის ოქმს, რომელშიც მხარეებმა პრიორიტეტული ეკონომიკური საკითხები განსაზღვრეს. ეს ეხება ენერგეტიკის, ტრანსპორტის, სოფლის მეურნეობის და სხვა სფეროებს. კომისიის ხდომაზე ასევე გამოითქვა ინტერესი თანამშრომლობაზე ციფრული დერეფნის განვითარების, ტურიზმის, ორმხრივი ვაჭრობისა და სოფლის მეურნეობის მიმართულებით. Levan Davidashvilma თურქმენეთის დელეგაციის ხელმძღვანელი თბილისში ის აბრეშუმის გზის ფორუმზე მოიწვია, რომელიც 2023 წლის ოქტომბერში გაიმართება. Თურქმენეთის რესპუბლიკასთან მეოთხე მთავრობათშორისი ეკონომიკური კომისიის ხდომა წარმატებით დასრულდა, რომლის ფარგლებშიც ბევრი მიმართულებით შედგა შეთანხმება. ეს ეხება როგორც ენერგეტიკის, ტრანსპორტის, სოფლის მეურნეობის, კულტურის სფეროებს. საბოლოოდ შედგა ოქმი, რომელშიც ყველა შეთანხმება არის მიღწეული. განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება ორ ქვეყანას შორის სატრანსპორტო კუთხით თანამშრომლობას და აქ საუბარია იმაზე, რომ დამატებით მინერალური სასუქები და ნავთობპროდუქტები, რომელიც საქართველოში, შუა დერეფანში, თურქმენეთის რესპუბლიკიდან მოდის, გაიზარდოს. Poliția Თბილისსა და რეგიონებში უკანონო იარაღები და საბრძოლო მასალა ამოიღო. Ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის უკანონო შეძენა შენახვა ტარების ბრალდებით 15 პირია დაკავებული. დანაშაული 3-დან 7 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ამოღებული ავტომატები, პისტოლეტები, სანადირო თოფი, ხელყუმბარა ვაზნები, შაშხანები, ტყვიამფრქვევი, ხმის ჩამხშობი, მაყუჩი და მჭიდები. Tilinan Vagodihis municipalitetshi stikhis shedegebs ebzvian. Zlierma karma ateulobit chenoba, avtomobili da satskhorobeli sakhli daaziana. Asovani khebia mogledjili Vagodihis datsul territoriebze. Ert-erti khe vizitorta tsentrs daetsa. Daazianebulia shenobis sakhuravi da kedlebi. Vagodihshi mogledjili khe daetsa sakartvelos melioratsiis samsakhuros kotnul makanasats. Aseve khebia tsakseuli pirveli bagabagis mundebare territoriaze. Ramdenime sotolshi zlierma karma 15-amde satskhorobel sakhsakhuravi natsilobru gadakhada. Ნებულია ელექტროსადენებიც მოსახლეობის ნაწილს ელექტროენერგია არ მიეწოდება. Iki aici zilele trimas, măcar măcale, maga zâlian zilele, caru mei, samcretne, chiloete, tăcuda, da, am dros elzol de amoi, da, ramte nimic zâlian, ti dichet acție, ete dichet, ce să administrați lucrurile, băs, da, ete să, ce nu bă da aziane, maga, când eu găuri meu repro, adamiane, băs da aziane, băs da, ai mei, ubedu și tuva, zâdgili arconia, e cam un dinare usupe, salipidat, ce o să mușa o epidat, ce o male o xalda, cu galom telep mușa o pas.
მუნიციპალიტეტის შესაბამისი სამსახურები მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ. ამ დროისთვის გზის მონაკვეთებზე შეფერხებები აღდგენილია. ჩვენ ინფორმაციას ვიღებთ მომენტალურად მუნიციპალიტეტის ყველა დასახლებიდან და შესაბამისი სამსახურების საშუალებით ხდება დროული და სწრაფი რეაგირება. მუნიციპალიტეტის სამსახურებთან ერთად ასევე სტიქიის სალიკვიდაციო ღონისძიებებში ჩართულნი არიან საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის წარმომადგენლები და ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება სწრაფად მოვახდინოთ რეაგირება. Ქართულმა და ამერიკელმა სამხედროებმა სამთო-მომზადების ერთობლივი კურსი გაიარეს. სწავლება თავდაცვის სფეროში საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ორმხრივი თანამშრომლობის ფარგლებში ჩატარდა და საჩხერისა და ჭიათურის სასწავლო უბნებზე სამი კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა. კურსის დახურვის ცერემონია საჩხერეში სამთო-მომზადების სკოლის სამწყობრო მოედანზე გაიმართა. Კურსი მიმდინარეობდა სამი კვირის განმავლობაში. კურსი იყო დატვირთული საინტერესო გამოწვევებით. თვითეულმა მათგანმა წარმატებით გაართვა თვითეულ დავალებას თავი და კურსმა ჩაიარა უსაფრთხოდ ყოველგვარი ექსესების და რამე დაზიანებების გარშე. სამთო სწავლება ნათლად დადასტურებს ქართველ და ამერიკელ სამხედრო მოსამსახურეებს შორის არსებული ნდობის მაღალ დონეს, რადგანაც როდესაც მთაში იმყოფებით, თქვენ სიცოცხლეს მეორე ადამიანს ანდობთ. მსოფლიოში მრავალი მისია შევასრულეთ ერთობლივად და ახლაც მხარდამხარ ვაგრძელებთ წრთნას. მნიშვნელოვანია იმის დემონსტრირებაც, თუ რამდენად ენდობიან ერთმანეთს ჩვენი სამხედრო მოსამსახურეები. საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციის გადაწყვეტილებით გუდაური და ბაკურიანი საერთაშორისო დონის მსოფლიო თასის ეტაპებს ყოველწლიურად უმასპინძლებს. 2023-2024 წლების სამთრის სეზონზე მსოფლიო თასის ეტაპები ბაკურიანში მოგულისა და სკი კროსის, ხოლო გუდაურში სნოუბორდ კროსის დისციპლინებში ჩატარდება. არსებობა ბაკურიანში განაპირობებს იმას, რომ სათხილამურო ფედერაციამ გადაწყვიტა, რომ ბაკურიანში კიდევ ორი მორიგი მსოფლიო თასი ჩაატაროს. აქვე ჩემთვის განსაკუთრებით სასიხარულოა, რომ წარმატებით ჩატარდა ინსპექტირება გუდაურში და შესაბამისად ჩვენს ყოველწლიურ კალენდარს და შესაბამისად საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციის კალენდარს დაემატება ბაკურიანთან ერთად გუდაური. ჩვენ დღეს დავაანონსეს სწორედ 23-24 წლის კალენდარი, რომელიც ბაკურიანში და ახალი ლოკაცია დაავანოს, როგორც არის გუდაური. ჩვენ აქამდე ქონდა ინსპექტირება გუდაურში და დღეს მივდივარ სწორედ ტექნიკურ ინსპექტირებაზე. როგორც ჩვენ ასევე საერთაშორისო ფედერაციის წარმომადგენლები თვლიან, რომ გუდაურს საკმაოდ დიდი პოტენციალი აქვს იმისთვის, რომ მსოფლიო თასებს უმასპინძლოს. ეს არ ეხება მხოლოდ წარმატებულად ჩატარებულ მსოფლიო ჩემპიონატს. ჩვენ აქ ჩამოვედით მსოფლიო თასის ღონისძიებებთან დაკავშირებით. საქართველოში ბაკურიანი და გუდაური არის ჩვენს გრძელვადიან გეგმებში, რაც აჩვენებს, რომ არის კარგი ხედვები და გეგმები სპორტისთვის, სპორტული ადგილებისთვის. ჩვენ მოუთმენლად ველით მომდევნო წლების განმავლობაში საინტერესო შეჯიბრებებს საქართველოში სათხილამურო სპორტისთვის. საქართველო რა თქმა უნდა 100%-ით არის მზად მსოფლიო თასებისთვის. ჩვენ უკვე გავმართეთ ეს. შესანიშნავი ღონისძიება იყო და კარგი სამუშაო ჩატარდა ბაკურიანისთვის. მსოფლიო ჩემპიონატის შემდეგ ჩვენ გსურს დაბრუნება არამხოლოდ ერთი წლით, არამედ ბევრი წლის განმავლობაში. საქართველო და მისი ორგანიზაციები უკვე არიან საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციის დიდი ოჯახის წევრები და ვიმედოვნებთ, რომ ერთად ვიმუშავებთ მომდევნო წლების განმავლობაში. ჯანსუღ კახიძის მუსიკალურ კულტურულმა ცენტრმა თორაძის საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალის ერთ-ერთ დასკვნით საღამოს უმასპინძლა. ფესტივალის ფარგლებში კონცერტს თბილისის სიმფონიური ორკესტრი და მსოფლიოში აღიარებული ინგლისელი პიანისტი კრისტიან ბლეკშოუ უძღვებოდნენ. ფესტივალი წელს პირველად იმართებოდა ქართველი პიანისტის ალექსანდრე თორაძის და მისი მამის კომპოზიტორის დავით თორაძის ხსოვნას ეძღვნება. ძალიან დიდი წარმატებით გრძელდება თორაძის პირველი საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი, რომელიც ჩვენ სხვა თანადამფუძნებლებთან ერთად წელს დავაფუძნეთ ლექსო თორაძის გარდაცვალებიდან ერთი წლის თავზე. ყველა არის ერთსულოვანი ამ შეფასებაში, რომ ეს არის მაღალი ხარისხის ფესტივალი, მასშტაბური ფესტივალი. მე მინდა კრისტიან ბლეკშოუს, ამ დიდ მუსიკოს და ასევე ჩვენს ჯანსუღ კახიძის ცენტრს, ბატონ ვახტანგს, თელს ჩვენს ორკესტრს უთხრა მადლობა დღევანდელი შესანიშნავი
ამაღელვებელი მე ვიტყოდი წარმოდგენისთვის. ამ მომენტში დიდი ემოციის განცდა მეუფლება ლეგენდარული ალექსანდრეს მიმართ. ამ კონცერტის დროს მასე ვფიქრობდი და მინდოდა შემესრულებინა რაც შეიძლება კარგად, მაგრამ გულწრფელად რომ ვთქვა, აუდიტორიამ ამაში ძალიან დიდი როლი ითამაშა და მინდა მადლობა გადავუხადო ყველას მობრძანებისთვის. Რაჭისა და სვანეთის შემდეგ საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია რიგით მესამე გემოფესტს ქუთაისში გამართავს. გემოფესტი 17-18 ივნის ვერიკო ანჯაფარიძის სახელობის სკვერში ჩატარდება. გასტრონომიული ფესტივალის მონაწილეებს შესაძლებლობა ექნება წარადგინონ როგორც ტრადიციული, ასევე იშვიათი და ნაკლებად ცნობილი იმერული კერძები, რომელსაც ფესტივალის სტუმრები დააგემოვნებენ. Ხოლო სამზადის გავდივართ და ემზადებით, რომ 17-18 ივნის მზად დაუხვდეთ მრავალფეროვანი კერძებით, გასტრიტფუდებული იმერული სამზარეულოთი, ველოდებით ბევრ სტუმარს და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩამოვიდეს და აგემოვნოს ეს ადამიანების მიერ მომზადებული კერძები და გაიცნოს აგრეთვე თვითონ ეს მონაწილეები. ფიქრობ, რომ დატვირთული ტურისტული სეზონისთვის ეს იქნება ერთ-ერთი საინტერესო ღონისძიება, არა მხოლოდ რეგიონში, არამედ მთელი ქვეყნის მასშტაბით და ტურისტული კომპანიები გაითვალისწინებენ მას თავიანთ პროგრამებში და ამასთან ერთად დიდი სიამოვნებით უმასპინძლებთ სტუმრებს მეზობელი და საქართველოს დანარჩენი რეგიონებიდან.